გაუმარჯოს მეორედ. ყველაფერს ვაჭამე. ეხლა მინდა რამე ფურცელი რომ ჩამოვწერო სია. დავჯდები და მერე ბოლო წესრიგდები რა, იმიდან ამოველიდი, ქარივით არის. კუდას თვალები მინდოდა. რომელიღაცამ რაღაცა მოიტანა სკოლიდან და რატო ეს? ფურცელიც ვიპოვე. ხო და ოდნავ მომაწმენდინა რა, დიდად თავი შეიწუხა რომ მოდი მომწმინდეო, არ უთქვია და ანუ არც დაუღრენი არაფერი, მაგრამ ვატყობდი რომ არ ასიამოვნებდა და ეგ ხო იცით სახასიათების ძაღლია და მოფერებაში ცოტა მოვწმინდე. ხო და ისა. მე დავანებე თავი რა. აღარ მომაწმენდი და შევიდა და დაწვა და ხო იმაში ხო არ შევყვებოდი. ოი, მერე ბარემ მეთქი მოდი ვაჭამო, მერე კტუპის ვაჭამე, მერე ქათმებიც და თითქოს მოდღევდა, მაგრამ ის არის რა. არა, მთლად ვერა. ღრუბლები მოდიან და რო გონია რომ აი ხა ვსიო გაიარა ღრუბლებმა და ეხლა მზე გამოვა. არა, რა მზე არა ის. ამასაც გავიხდი რა ორი წუთი თორე ამ სირბილში დამცხა. მე მგონი აი იცი როგორი ამინდია. ვიზუალურად ცივა და რომ მოძრაობ აღარ, არა. და ეხლა ეს ხალათიც რომ ეცოდა, ამ მაგრად დამცხა. ეს გადავაგდოთ. მოკლედ, მოვიტანე ფურცელი. აქ მაქვს ანუშკის კოწახური. ეხლა ჩამოვწეროთ სია. 10:10 წუთი და ნელ-ნელა გავიდეთ. დიდი დაფთარი რო არ გავშვალო, ამიტომ ცოტა წვრილად დავწეროთ. პირველ რიგში, რისაც მივდივარ, ეს არის სამსახურის ფეხსაცმელი. ფეხსაცმელი. ეს სვეცკურად დავწერო, თორე თავისუფლად შემეძლო დამეწერა კალოში. თბილი კალოში. დამაცემინოს ხალხმა მომიმარჯვო. ჰა, აბა მიდი. გადამიარა. მეორე, ვაიმე და აი ეს უნდა წავისვა. გუშინ წინ სამსახურში დავამარილეთ ჩეპაკი პივის თევზი. ხო და მარილს ვაყრიდი მე და ესე რომ შვებოდი მტვერი რო იდგა იმ მარილის ტუჩებზე მსიამოვნებდა მარილის მტვერი რო მქონდა რა ესე და სიმლაშეს ვგრძნობდი და იმ საღამოს მომეხაზა. ხო და იმის მერე ამით დავდივარ. გუშინ დამავიწყე სხვა შორის წაღება. არ ვიცი რამდენი ხანია მაქვს, ტუჩებისა არის. ხო და ეხა ამის გარეშე თევზებს კი ვეღარ ვენახვები. დამებილდება ხოლმე და მიმეწვის ეხა. სიცივემაც და მარილმაც მიმასიკვდილა. კაი, ეხა კოკი დამაცადე. ხმა არ გავიგო შენი. რადგან სახლში ყველაფერი გამზადებულია და ნაჭამ-ნასმებია, მარტო საწოლებიღა დამრჩა და გავიქცევ. მეორე. მაგ ადგილას რა მაქვს საყიდელი? ხო, ეს კოწახური უნდა დავწერო, მოიცა. 10 ლარის. სათამაშოებში უნდა გავატარო უფრო მეტი დრო. არ ვიცი იოანეს რა უნდა უყიდო. იოანეს სეკრეტ. სანტა. მეოთხე ვყიდულობ ნაძვის ხის ნათურას. ნაძვის ნათურები, ვნახოთ თუ რაღაცა მეორეც თუ ვიყიდე და რა მინდოდა. შარშან იცი რა ვიყიდე? მაგრამ არ მინდა, ძალიან გადატვირთულიც არ მიყვარს. შარშან ვიყიდე ესეთი წითელი და ვერცხლისფერი თუ ოქროსფერი? ვერცხლისფერი, ოქროსფერი არ იქნებოდა. იმიტომ რომ მე ვერცხლისფერები უფრო მიყვარს. წითელი და ვერცხლისფერი სათამაშოები პატარები. მერე ვნახე, რომ სამი ცალი ესეთ მრგვალ სათამაშოებს სამ ცალს ერთად კიდებენ. ანუ ერთ ცალზე კიდებენ ორ ცალს და ამ ერთ ცალს კიდებენ ნაძვის ხეზე და გამოდის სამი ერთად. ძალიან ლამაზებია და მომეწონა. ხო და ოღონდ დიდებს აკეთებენ რა და ვფიქრობ, რომ ერთი. დიდი და ორი დიდი ვიყიდო, ერთი წითელი და ერთი ვერცხლისფერი სათამაშოები. მეხუთე. ნაძვის ხის სათამაშოები. ხო, არ ვიცი რამდენად ვნახავ, აი სადაც ფეხსაცმელებს ვიყიდი, იქ უნდა ვნახო. მამარდას ფორმა. ფორმა, ბოტასებისა, ბუცების არა გითხრათ, ეხლა ნამდვილად არ არის ბუცების ის ამაში რომ ვიმყოფინო. ხო და ეხლა ბუცების დროც არ არის და ფორმა შეიძლება კიდე რომ გავახარო. ნახოთ თუ ვიშოვ მამარდას ფორმა. მეშვიდე. ლაშასთვის მინდა საჩუქარი. სავარაუდოდ შარშან ჯემპრი ვყიდე და დღემდე კარგად ხმარობს და შეიძლება ისე უნდა კიდე რა ერთი ისე რამდენი ხანი ამბობს ერთი კიდე უნდა ვიყიდო და ვფიქრობ რომ ისევ მაგას ვყიდი. ბარბარეს და იოანეს ვფიქრობ რომ თანხას მივცემ საჩუქრად, ანუ ისი არ ვიცი რა, აი არ ვიცი რა უყიდო. იმიტომ რომ რაც კი ისა მქონდა მომეწურა ის რომ რა შეიძლება უყიდო. თვითონ ისქნან რაც უნდათ რა, იმ თანხას უკვე მაგასაკის ბავშვები თვითონ გამოიყენებენ მშვენივრად. ეხლა მაგალითად თვის ბოლოს მოგროვილი ჰქონდა იოანეს და ბაკურიანში ცეკვიდან მიდიან და იოანე საკუთარი თანხით მიდის ბაკურიანში. მარტო უშვებ, არ მივყვები, ბარბარეს ჯგუფი არ მიდის, ნინოს ჯგუფი არ მიდის, ჩვენ სახლში ვიქნებით, დიდი ჯგუფი მიდის. და დიდი ჯგუფის ბავშვები ისეთები არიან, რომ <clears throat> თან სალომე და ლევანი, რა ვიცი, ჩემი უცხოეს მშობელი ისე აქცევენ ყურადღებას. <coughs> ხო. რას ვამბობდი კიდე, რატო აღარ მახსოვს, რატო არ მახსენებთ? ეს უფრო ყველაზე ბევრი უნდა ვიარო სავარაუდოდ სეკრეტზე, იოანეს სეკრეტზე, იმაზე რაღაცა უნდა უყიდო, რომელიც არ ვიცი რა უნდა უყიდო. ვფიქრობ წავალ დიდი ჩანთით, ის სმაილებიანი ჩანთა რომ მაქვს ზუგზაკი მაგით და ჩავიცვე ჩემ ბოტებს, რაც სამსახურში მოცვია თემურაზ, იმიტომ რომ იქ ეხლა ქაოსი იქნება, ზედ შემდგებიან და იმ გასასვლელ ჩექმებს, ზამშისებს არ ჩავიცვებ, სულ რო წიხელთა მცებოს ვიღაცა. საჯლაგუნოდ მივდივარ, რო იტყვიან. ხო. მანანა გაიხსენე კიდე რა გინდოდა. რა გინდოდა, რა გინდოდა. ნათურები, სათამაშოები, მამარდას ფორმა, ლაშას ჯემპრი, იოანეს სეკრეტი, სანტა, ბარბარეს არაფერი არ დაუბარებია. აუ, აღარ მახსოვს. მე მგონი აღარაფერი ისეთი რა. კოწახური ხო დავწერე, კი. ხო და აი ეს ფეხსაცმელი მეეჭვება. ერთხელ ხო ვიყავი, არ იყო. სამსახურისთვის რაც წეღან რო კალოშები, ჩემი ზომა არ იყო ის, როგორიც მინდოდა. თორე ისე პლასმასები და ისინი რეზინები ყრია, მაგრამ აი ამ სისქეზე აქ რეზინია თვითონ, ანუ დაბლა არ გიდგა ფეხი რა, ერთ პირ რეზინაზე არ გიდგა, სქელი აქვს ეს მთლიანი ის პლასმასი რეზინები როა და ანუ იმ ბიტონზე და წყალზე არ გიწევს რომ ეს ფეხი დადგა. ხო და მაგის გამო მინდა ეგა და არ იყო. იყო 41 ზემოთ და ეხლა ჩიპოლინოსავით ხო არ თუ ჩიბურაშკასავით ხო არ ვივლიდი. ხო და აი ეს უფრო უნდა ვიშოვო რა. ეს ან იქნება მარნეულის რიგი სანამ დაიწყება აქეთ. ან იქნება შვიდის პილორუარი იმის იქით, რომ პლასმასები და რაღაცეები. ცოტა კაი შორის შორს არის, მაგრამ ყველა ვარიანტში ჯერ ეს უნდა მოვძებნო და მანდვე არის მამარდას ფორმა შეიძლება ვნახო, მერე ავყვები ლაშას ჯემპრი და აი ეს ყველაფერი დანარჩენი უკვე სათამაშოების რიგში უნდა მოვიძიო. ყოველ შემთხვევაში ეხა ამას აქ დავდებ. ამას აქ დავდებ და რა ხმა? მზე ცოტა ძალა მიცე და ჯოლაბიდან ის ჩამოდის თოვლის თოვლჭყაპის ისა. ამას აქ დავდებ, თუ რამე გამახსენდება მივამატებ. ხო და ეხლა ყავდგები უცბად ავალაგებ საწოლებს და წავიდეთ, კაი? მე საწოლებზე ისე ვერ ვალაგებ თუ ეს არ წავიდეს. მოწესრიგდები მერე, ესე გიჟივით კი არ წავალ ბაზრობაზე. გიჟივით არ ვიყავი, ლამაზად მქონდა გურს. ნახე, აი შეხედეთ. აი, როგორ გადის, აი. არ ვიცი რატოა, შეიძლება შამპუნის ამბავიც არის. აი ვერაფერი ვერჯიშს მიქნი, ყველაფერზე კიდე კაი მოვიჭერი, რომ რაღაცა მომენტში ხო აი რო ჩამოვივარცხნი რაღაცა ძალიან არა, მაგრამ მაინც მქონდა ის, რომ თმა ეხლა საერთოდ არა, მით უმეტეს ეს რო გაცვია, სად არის? ფულეებს, ხო იცით, თმა ეკრობა და ცუდად ავხდები ეგეთ რაღაცაზე. ამიტომ შეკრა ჯობია. ადეში მანან დაგვიანდა. საწოლებს ავალაგებ და გავიქცეთ ბაზრობაზე. შუქი არ მოსულა, ის პირველი ვიდეო არ ამიტვირთია, ვიდეოები მაქვს, მაგრამ ჩემთვის. შუქი არ არის. იქნებ მზემაც მოგვისწროს იქამდე. კაი. წავედი. всё, შეგვიძლია ჩავიცვეთ და წავიდეთ. გამახსენდა ერთი რაღაც. მაჩალკა. ბავშვებისთვის წინაზე ფული დავზოგე ვითომ და 7 ლარიანები უყიდე. და აი საოცრად რბილი, აი უდებილესი მაჩალკა არის და არ უყვართ ეგეთები რა და ისა ის რომელიც კარგი იყო იმხელა ფასი ღირდა, მაგრამ მეყიდა გამოდის რომ ეხლა ორმაგად აი მე მიყვარს სახელი და გვარი გამოდიან ხოლმე იმიდან. რა ქვია? აბანოდან და ეგი არ გამოვიდე. ძალიან რბილია, ბუბკასავით არის. არც მე არ მიყვარს ეგეთი და გავასწოროთ, რომ ლამაზად იყოს აქაურობა, რომ მოვიდეთ მარტო თუ შუქი გვექნება. ჩავრთე დეტა ვიდეო თუ წუწუნას ბაყალსავით ეგ ვლაპარაკობ. წუწუნა თუ წუწუნა. რომ მარტო მტვერიღა ავიღო, ნახეთ რა მზეა, მაგრამ თქვენ არ იცით რა ხელაღრუბელი მოეფარება ეხლა ამაგას კიდე. აი ესე ლამაზად, რომ ადამიანმა რო შემოიხედოს ქუჩაში რო ვინმე შემხვდეს და მუთხრა წამოდი ჩემთან ყავა დავლიოთ მეთქი. რო შემოვიდეს ცუდად არ გახდეს და გული არ გაუსკდეს. ამიტომ მივალაგოთ აქაურობა. ლამაზად. კოკი კარგი რა. ნახეთ. მზეა. აქეთ უნდა გადმომესვით თქვენ და სულ არ გაყიდეთ. ბარბარემ დაკარგა ჯვარი და ვერ ახვდება სად დაკარგა ხის ჯვარი. ვერაფრით ვერ ახვდება სად დაკარგა. ეხა მეც ამოვაქოთე ისინი. რა ქვია? საწოლი კი ვნახეო თქვა, მაგრამ მაინც მე მეთქი კარგად ვნახავ და ლაშამაც, აბანოს ყველგან ტანსაცმელს ყველაფერი შევამოწმეთ, არსად არ არის. არ ახსოვს. არასდროს არ იხსნის, მარტო ბანაობისას და ბანაობის მერე გაიგეთ. ხო და ვერაფრით ვერ ვიპოვე და იმის ახსნაც არა მაქვს, რომ სად შეიძლება იყოს. როგორ მოსძვრა ყელიდან. ვიფიქრე, რომ ტანსაცმელს მას ვიზავს მეთქი რა. ტანსაცმელი რო გაიხადა აყვა, მაგრამ ყველა ტანსაცმელი შევამოწმე ახლიდან ეხლა. მაგრამ არსად არ არის. ეს აქეთ და ეს აქეთ. ხა წავიდეთ, რომ ძალიან არ დავაგვიანო. მოდი ამას აქ დავდებ. ერთნაირებს დავდებ აქ. იმდენი ბალიშები აქვს და რო სხდებიან ხოლმე, ხო უშლით? გადადებენ და ეს ერთი, აი ეს რამდენია 2 4 6 ბალიში მოყვა ამ ტახტებს და საყვარელი კარგი ბალიშები კი არის და გადადებენ ხოლმე, გადადებენ და ერთ კრესლოზეა ხოლმე ახროვილი. ხან ბნედას დავცემ მეთქი ხოლმე რომ რა ხდება ეს, რა არის.. წავედი ახლა ჩავიცვა. გავემზადო და ნელ-ნელა გავიდეთ. 15 რო დააკლება 11-ს მაგას გავყვები. შუქი არ მოსულა და დიდად იმედიც არ გვაქვს. ნახე რა გავაკეთია გოგოების ოთახში. ეხა მივალაგე და ფარდა ავწი, არ ჩანს ეხა ვიცი ხო რომ შუქი არ არის. იმიტომ რომ რატო თქვენი აზრით ყოველთვის ამას ვამოწმებ ხოლმე, რომ ნესტი რამე არ იყოს. აქ არაფერი არ არის, მაგრამ აი ძირზე დაახლოებით დაბლა 1 მეტრაზე სისველი არ არის, მაგრამ ვიგრძენი რომ შპალიერი არის, აი რაღაცნაირად ცივი. ხო და გამოვგწიე ყველაფერი და ეს ავწიე. მაგის გამო გავაკარი მაგ ადგილას მუქი ფერი შპარიელი. ბევრი მიწერდით, რომ შეიძლება ვღარ მოუხდესო და მერე კი მოუხდა, მაგრამ მე ხო ვიცოდი რატომაც ვაკრავდი. ასე რომ მოლოდინი მქონდა ისედაც, რომ რაღაცა ეგეთი იქნებოდა. მაგრამ ეს რაც უფრო მოუფრთხილდები და გამოამშრლებ და რაღაცა არ დაზიანდება თორე. ნესტი უკვე ჩვენ სოფელში ნესტს მიაქვს ყველაფერი და გაგიკვირდებათ და ეგ არ იყო ხოლმე ადრე. ეხლა არის. მე უნდა ჩავიცვა, აი ამაზე გეუბნებოდი. აი მე როგორ მიყვარს. ქუდსაც დავიფარ. იცი რა თბილად უნდა წავიდე, მთელი დღე რო იქ ვიყო, რო არ შევცივდეს. აბა, მაგას მოვეკვლევინე. ესეც ეს. ჩანთა კიდე მიმაქვს. ყველაფერი გავაღე. დრომ ეს ჩანთა. მოდი ახლა ჩავიცმევ და სანამ მოვემზადები, ჩავწეროთ ვიდეო და მერე გავთიშავ და გავიფცეთ, რომ აი ესე თან იცი რა არის, ვფიქრობ, რომ რა შეიძლება რომ ის ვქნათ ხო რა? ველვეტი ჩავიცვათო თუ ყავისფერი უპკრავს, აა შავი უპკრავ ქენი? არ შემომიტანია? შავი თბილია. ეს ველვეტისა კი მძვრება. იქნება დავრჩე გაღიმებული. რა მრჩება მეთქი რა, ნუ დავიწყოთ, აღარ გავაგრძელებ. აი აქ არის ჩემი შავი უპკრა. და რა თბილია. და მაჩალკა ეგე მომიარეს უცბად, რომ მაჩალკა თქო. ივანე უკვე რამდენჯერ მითხრა. ჩავიცვათ. დიდად წასმას და რაღაც არ ვაპირებ, უბრალოდ ცოტა ფერზე მოვალ. სათვალე ვნახოთ გავიკეთო თუ არა, ეგეც არ ვიცი, მაგრამ მოკლედ ჩავიცვე და მოვალ თქვენამდე რა. სადღაცას აუ, კაი რეზინა მეჭირა ხელში ეხლა. აუ, რა ბუეტი ვარ და მეჩას და ეგ რეზინა უეჭველი იყო ხოლმე ჩემი. და ეხლა გეტყვით, აი აქ დამედი. მერე დავკარგე. ვეძებე, არა და არა და არა და მერე აღმოჩნდა, რომ ბარბარე ხმარობს ხოლმე შავ რეზინებს ცეკვაზე. ხო და ჩემიც ესეთი დიდი იყო ხოლმე რა. სავარაუდოდ ეს არის. შეიძლება არც არის, მაგრამ უფრო დიდი მახსოვს. მაგრამ ეს უნდა იყოს, ამიტომ ვქესტამ. მოვქესტე ბარბარესგან და თუ იტყვის დედა, შავი რეზინა სად არის? მე რა, რომელი? რა უნდა გავოცებას? ეს ხო არ ბეცვა და ზედმეტ ჩავიცვა. რა მოხდა ახლა? ხო, იმას ჩავიცმევ. აბა რომ იყიდე, იმედია იმასავით არ მექნება. აი ეს. 12 ლარი მივეცი ბაზრობაზე. ნახეთ შიგნით რა არის. ნახეთ. ეს უნდა ჩავიცვო. ნახოთ. მოკლედ ჩავიცვე და მოვალ. აი იქ მეკეთა შიგნიდან რეზინი. სანამ ვიდეო ჩავრთე, მანამდე ვიცმევ ამეებს. იუბკა გამოვიცვალე. იმიტომ რომ ძალიან დისკომფორტი მქონდა. აჰა, თბილად, ძვირფასად. ესა და ეს ბოტები ერთმანეთზე მიდის. მშვენიერი. თან რა არის, იცი, ქუსლი ვიტკინე. კიბეებზე რო ჩავდივარ ხოლმე, კარგად კი არ ვადგავ ფეხს და დავარტყი და გამისკდა. ხო და იმდენად რბილია, ზედ რო ვიხტუნაო დედას გეფიცები, თუ რამე ვიგრძნო. უნდა გავიკეთო სათვალე. ოღონდ ისა უნდა გავწმინდო. ოღონდ გავწმინდოთ. აი ესე რა, დილას ვეუბნები ბარბარეს. თბილად ჩაიცვით მეთქი, შუქი არ არის და სკოლაში გათბობა არ იქნება თქო და მინუჟდეში უნდა წავიდნენ, ჯერ ის რო არ დადაგები არ დამთავრებულა და თან გამოცდებია. დღეს ლაშას საგანში აქვს იოანეს. ბარბარეს ქონდა, მე რამდენი ვაწვიაზებოდა. ხო და ხო, ჩავიცვიო და მიდის და ვკითხე, აი კურტკა რო ჩაიცვი, ქვემოდან რა გაცვია მეთქი, აბა შემახენე და ესეთი ბრეტელიანი მაიკა და ესეთი არა, ეს თბილია. ის იყო რაღაცა აი გაზაფხულისა და აბა მე ვუთხარი, სანამ თმები გამიშლია, გადაჩქარ, გამოიცვალე, დაიმატე რა. ისაო ყელშიო რაღაცნაირად მიჩანსო ამას რომ ვიცმეო და ხო და მე ვუთხარი, ეგ გაიხადე რომ სხვა რამე ჩაიცვი. აი ესე ხალხნო, აბა რა. რა ჯობია მაგასა. წავიდეთ ახლა ცოტა სახეზე მოვწესრიგდეთ და სათვალიღა გავიკეთოთ. მწვანე ქუდს დავიფარებდი, მაგრამ ის არის ძალიან ამოვარდნილი იქნებოდა ყველაფრიდან. ეს ხო არ გავიკეთოთ? ეს სათვალე ძალიან მიყვარს. ჩემი სიყვარული სათვალე. მაგრამ რადგან იმას მუქი ჩარჩოები აქვს, მგონია რომ ჩარჩოში ვზივარ და ან მის იქით ვერ ვიყურები, ამიტომ ესენი ძალიან მეპრაქტიკულება, თორე იმასაც ვიკეთებ ხოლმე, რა თქმა უნდა. ხო, წინაზე დამიწერეს, რომ სხვადასხვა სათვალის ხმარებაო არ შეიძლებაო. არაფრითო. სხვადასხვა ზოისაო რო გიკეთიაო და ანუ სათვალე კი სხვადასხვა, ანუ ეს აპრავებს რო ეძახიან ჩარჩოს, მაგრამ ზომები არის ერთი და იგივე. ეს სათვალე ექიმმა გამომიწერა, გავესინჯე და ისე ვიყიდე და მაგისი დანიშნულებით, რაც მის ფურცელი მქონდა. მერე გავაკეთებინე ეს, რომ ესეც მქონოდა რა. თორე არ არის ხალხო სხვადასხვა. სხვადასხვა რად გავიკეთებ? ელემენტარულად. всё, მზად ვარ წასასვლელად. თბილად მაცვია. თბილად მახურია. ტელეფონი მაქვს მზად, რითიც უნდა გადავიღო ბაზრობის ვლოგი და ეგ ტელეფონი ძირითადად არის, რა ქვია, რომელიც სულ ხელში მიჭირავს და კარტა მაგაზე მიდევ და მაგიტო გადავიღე სახლის ვლოგები ამით, რომ 53%-ზე მეყოს ეს. აა, დამეწვა! სულ დაჭრილები მაქვს და დაფხაჭნილები სულ. ზოგში კიდე თევზის ფხა მაქვს გარჭმული. მოკლედ, მზად ვარ. ის ჩანთა მიმაქვს, მაგრამ საფულესთვის მინდა ისა. ეს, რომელიც სულ მიკეთია ხოლმე. აი ესე. იმიტომ რომ იმაში უნდა ნავაჭრი ჩავალაგო და თან მეშინია ხოლმე ბაზრობაზე იმის ამბავი, რა ქვია, თანხის ამბავი, სულ შეშინებული უნდა ვიყო, რომ არავინ არაფერი არ მომაცალო. ხო და ეხლა ჩავაბინავებ. იყავით, რომელი საათია? 46 წუთია. გამიქეცით, ქალო! ესეთ წამანაც თუ გაგვასწრო, ვერა გვაქვს საქმე კარგად. ეს და ეს. წავედი. აბა ჰე. გაურბივართ. ჩანთა იქ დავრჩა. ამას ჩაუწიოთ ხუთზე, რომ მოვიდეთ გავთმეთ და კატა გავაგდოთ. აბა დროებით.